გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილ თანამშრომელს ჯერ ისევ ეძებენ. გაუჩინარების ფაქტზე ვაკე-საბურთალოს რაიონის პოლიციამ გამოძიება დაიწყო. უკვე ორი საათია შენობაში მოწმეებს კითხავენ. დღეს დილით გამომძიებელი დაკარგულის სახლშიც მივიდა და ჯიბლაძის დედა ასევე მისი მეგობარი დაკითხა. მათემატიკოსის კვალი 11 ივნისიდან იკარგება. ამ დღეს ის სახლიდან დღის 2 საათზე გავიდა. გამოცდების ცენტრის ყოფილი თანამშრომელი სახელმწიფო უნივერსიტეტში სემინარზე დასწრებას, მაია მიმინოშულთან შეხვედრას და 5 საათისთვის ისევ შინ დაბრუნებას გეგმავდა. მოგვიანებით ჯიბლაძის ტელეფონი სახლ შეიპოვეს. მიმინოშული კი ამბობს, რომ ყოფილი თანამშრომელი დანიშნულ დროს მასთან შესახვედრად არ მისულა. მამუკა ჯიბლაძე გამოცდების ეროვნულ ცენტრში წლების განმავლობაში მუშაობდა. სწორედ მას ეკუთვნის კომპიუტერულ სისტემაზე ადაპტირებული საათესტატო გამოცდების-კატის პროგრამის დანერგვა. ჯიბლაძემ თანამდებობა მას შემდეგ დატოვა, რაც მიმინოშული დაკავებული პოსტიდან გაათავისუფლეს.